ერთ-ერთი ყველაზე უმძიმესი ბრძოლა ბრიტანიკული ომის პერიოდში და არის დაკავშირებული ძალიან დიდ ზღვრთან, რომელიც გაუწია ჩვენმა საზოგადოებამ, ჩვენმა მეომრებმა. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი თანამედროვე ისტორიაში თავგანწირვის და გმირული ბრძოლის მაგალითი ოკუპანტის და ოკუპაციის წინააღმდეგ და ქვეყნის წინაშე სიცოცხლის შეწირვის მაგალითი დამოუკიდებლობისთვის და ტერიტორიული მთლიანობის შენარჩუნებისათვის. და ჩვენ დღეს პატივს მივაგებთ ყველა იმ გმირს და სამხედრო და სამოქალაქო პირს, ვინც თავი შესწირა. და ჩვენ ძიმე ტექნიკა ყველაფერი ჩამორთმეული ჰქონდა და შეარაღება ჩამორთმეული ჰქონდა და ძალიან გაგვიჭირდა, იმიტომ რომ მხოლოდ ავტომატური იარაღები ჰქონდა და ერთი გრადი ჰყავდა გადანახული, რამაც გადაგვარჩინა. ძალიან ბევრი ბიჭები დაგმოუყვა ჩვენს და ბევრი დაეღმათ მათაც. ძიმე მოსაგონარია დღევანდელ პოეზიას ხსენიებთ ბიჭებს. ძიმე და ღირსებით აღსავსედბეები იყო, იმიტომ რომ 2 ივლისს 1993 წელს რუსეთის რეგულარული ჯარების ნაწილებმა და ეგრეთ წოდებული სეპარატისტების ერთობლივმა კონფედერანტებთან ერთად ნაწილებმა განახორციელეს საზღვაო დესანტი ლაბრა ტამიში კინდრის არეალში, რასაც მოყვა რეალურად კონკრეტული არეალის აღება და დაკავება მათ მიმართ. და იყო საკმაოდ მძიმე ბრძოლები. ერთი კვირის განმავლობაში მიდიოდა ინტენსიური ბრძოლები, რის შედეგადაც მოწინააღმდეგის ეს დაკავებული არეალი იქნა გარღვეული და ფაქტობრივად მოხდა დესანტის განადგურება. დიდება გმირებს აცხონოს ღმერთმა ყველა ის, ვინც საქართველოს მისი სული სანთლად დაენთო და რა ვიცი, ჩვენი ქვეყანა იქნება ერთიანი და ძლიერი. ეს არის ჩვენი უახლოესი ისტორიის ერთ-ერთი საუკეთესო მაგალითი ვაჟკაცობის, თავდადების, თავგანწირვის. ქართველების ერთიანობით მოხდა რუსეთის კონვენციური და არაკონვენციური ძალების დამარცხება. მე მინდა კიდევ ერთხელ ქედი მოვიხარო ჩვენი დაღუპული მეომრების წინაშე. მადლობა გადაუხადო მათ ოჯახებს.